დაილოცებიან სკოლები 167 მეათე 129 74 არასახელმწიფო სკოლა ლიცეუმის ხივი თბილისის ვერისუბნის ლიცეუმი ფილიპე გოგიჩაიშვილის სახელობის კერძო სკოლა გურამ მთავარხელაძის სახელობის უნივერსიტეტი ფილიპე გოგიჩაიშვილის სახელობის თბილისის იურიდიული ეკონომიური ინსტიტუტი მე ერთმა დაგლოცოთ დაგახაროთ დაგაძლიეროთ მე მინდა მივმართო სკოლების და ინსტიტუტების დირექტორებს რექტორებს რომ ყოველი ბავშვი არის გენიალური მაგრამ ეს ნიჭი უნდა მოვნახოთ ჩვენ და უნდა განავითაროს გამოავლინოს ბავშვმა თავისი ნიჭი არადროს არ უნდა უთხრათ ბავშვს რომ ის უნიჭოა ან ცუდია სიტყვას აქვს უდიდესი ძალა და მე მაქვს კიდევ თხოვნა მასწავლებლებისადმი რომ ცუდი შანს ნუ დაუწერთ ბავშვებს ჩვენთან არს ვერთი არსდა ერთი